მშვიდობის, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ 19 საათი 6 წუთის სრულიად საქართველოში გრძელდება ჩვენი წინა საახალწო გადაცემა. არის რა კარგად მომოფა რა 2021 და მსურს წარმოგიდგინო ჩვენი გადაცემის, აი გადაცემის ბოლოსკენ შემოვიტოვე ყველაზე გემრიელი ლუკმა. ესე ამბობენ, ხო და მეც მინდა გითხრათ, რომ აი ეს გემრიელი ადამიანი მინდა წარმოგიდგინოთ, რომ არა ეს ქალბატონი ძალიან ბევრი კარგი სიმღერა არიარსებებდა და შესაბამისად მადლობა მას, ის რომ აი ესეთი ნიჭიერია, ის რომ ესეთი კარგია და ის რომ ყველას ძალიან გვიყვარს, მე დარწმუნებული ვარ, მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის გემრიელი ლუკმა, ყველასათვის საყვარელი კომპოზიტორი, უამრავი სიმღერის ავტორი და შემსრულებელი ცირაბძიშვილი. ესე გემრიელად გამოცხადებას აქვს ხოლმე. იცი რატო, იმიტომ რომ მართლა ძალიან მიყვარხარ. ჩვენ ერთმანეთს არ ვაცდით ხოლმე საერთოდ საუბარს და ეხლა მე უცბად დავამთავრებ. ესე იგი მართლა ძალიან მიხარია ის, რომ გვესტუმრე. რასთუ არა მიხარია ის, რომ დღეს მარტო მოხვედი და მინდა ის შემოქმედებაზე, შესწინა საახალწო განწყობაზე ვისაუბრო და ყველაფერზე იმაზე, რაც არის დაკავშირებული ცირა ბზიშულთან. მოგესალმები. მივესალმები ჩვენ საყვარელ მსმენელს, ეს სიტყვა სულ მიჭირდა რაღაც გამოთქმაში და დავხვეწე. მსმენელს მივესალმები. და მაყურებელს, ცირა, ნახე რამდენი ადამიანი გვიყურებს, ხო, ძალიან ბევრი. ძალიან დიდი სიყვარულით და მოკლედ ბოლოში გვილუკმად კი შემომინახე, მაგრამ ამასობაში მოვასწარი გიორგის სავარძელში ვიჯექი და ფიქრობდი რადიო არ დაიდანდა. ზო სიმართლე გითხრა, რაღაცების ამოშლაც მომივიდა თავში აზრს. როგორ ვიკადრებდი? აი გიორგიც იმედია მალე შემოგვიერთება. ცოტა რაღაც აღმატებული მით შემოვედი. სხვა შორის მოიჩქარეს, იმიტომ რომ ნახავთ ცირას აუცილებლასო. აუცილებლა და ძალიან გვიყვარს, ოცა აი რაღაცა შენგან იგზავნება ახალი სიმღერა და მე მინდა აქვე აღვნიშნო ერთ-ერთი ბოლო შენი ნამუშევარი, რომელიც ღერს ჩვენს ეთერში, რომელსაც თემურ თათარაშვილი ასრულებს. აი ძალიან მოთხოვნადია, ძალიან უყვარს ხალხს და მადლობა, რომ იმს გავსი კარგი სიმღერები იქმნება. ნუ ნუმეტყვიზე ხა აღარ არის ახლა. ნუმეტყვი არის პიონერი. ხო, ძალიან მიყვარს. მადლობა ზოგადად ის, რომ აი შექმენი თაკომელიქიშვილი აი ესეთი მხრიდან. მე არასოდეს აი მსგავსი სიტყვები არ მიგვაქვს, იმიტომ რომ შვილი მრავალი წლის შექმნილი. ხო, მაგრამ ის სიმღერები, რაც შენგან მაქვს, ის არის ყველაზე ძვირფასი ჩემთვის და ძალიან სასიხარულოა და მე ვბედნიერდები ყოველთვის ადამიანების სიყვარულით. პირველი, რა თქმა უნდა, რაც არ უნდა ძაა მაგარი მუსიკოსი იყოს ან ნებისმიერი პროფესიის, თუ კი ადამიანი არის ადამიანი, ამ ბოლო დროს ხო ძალიან გაგვიიშვიათ და ადამიანის აღწევა ადამიანური თვისებებით და იმდენად ისეთია ხოლმე რა, იშვიათი, რომ აი ძალიან მიყვარს ყველა კეთილი, ყველა ძალიან ისეთი სიყვარულის მატარებელი ადამიანი და ვფიქრობ, რომ ზუსტად დღეს სამყაროს ეს სიყვარული ჭირდება. დღეს ყველაზე მეტად დეფიციტურია სიკეთე, არა ანგარება და არა რაღაცა სხვა ბევრი მატერიალური სურვილები ჩვენი, არამედ ის, რომ ეხლა ამ წელმა ხო ფაქტიურად ყველას დაგვანახა ის, რომ მასკები არ უნდა გვეკეთოს, თორე მთელი სამყარო უკვე მასკებში დავდივართ. ბუმერანგი გავისროლეთ ჩვენ და ეს ბუმერანგი დაგვებრუნდა. ალბათ ამას გვეუბნებიან ის ადამიანებიც, ვინც ერკვევიან ჩვენზე მეტად, რომ სამყაროს ჭირდება სიყვარული და სამყაროს ჭირდება სიკეთე და ეს ყველაფერი ჩვენ ადამიანებმა თუ არ გამოვნახეთ ჩვენში და თუ ამის კეთება არ დავიწყეთ და ნუ კეთებას კიდე სხვა ბევრი ისინი აქვს, თუ ეს არ შევიყვარეთ ჩვენი თავი. ფიქრ რა ამას ისწავლე, ალბათ ეს შინაგანად უნდა მოდიოდეს ადამიანის გარდა. მე ფიქრობს სიყვარულს და სიკეთეს ვერ ისწავლე, თუ არ ხარ. არა, ნუ რაღაცა თავისი, რა თქმა უნდა, თავისი რესურსები ჭირდება ადამიანს, მაგრამ მე ვფიქრობ, როცა ბოროტებას აკეთებ, სულ რომ არ გიყვარდეს სიკეთე და სიყვარული, ბოროტებას როცა აკეთებ ადამიანი, ამას ცუდის მეტი არაფერი არ მოაქვს. ამ პრინციპით მაინც უნდა შეწყვიტო ამის კეთება, ხო? ხო, ესეა. სულ რომ არ გიყვარდეს, უბრალოდ არის რაღაცები, რაც არ უნდა გააკეთო, იმიტომ რომ არ შეიძლება. არ ჩვენთვის არ მოაკარგი, არც სხვისთვის და მით უმეტეს სამყაროსთვის. ეხლა რაც შეეხება ჩვენს, იყოთ კი მე დავიწყებ გადაცემას და ცირა გააგზავნოს, ხო, რა ხდება?
სიმბოლური სიმბოლური რა ქვია საჩუქარი დედა რა მომაზია მოიცა მე მოვალ მე ელენე დამეხმარა ამ ჩემი შვილი მოკლედ დავიხმარე ამ განხორციელებაში ეს არის ის პრინციპში ჩატებული ამაში მთავარი აზრი. ეს არის ცირა. აქ არის ცირა. მუშაობის პროცესში, ცირა სტუდიოში და პლუს გზავნილი რადიოში და არდაიდარდოში ძალიან მაგარი საჩუქარია. სხვათა შორის ეს ახალი წამოწყება ჩვენი ჩემს გადაცემაში და რადიო დუეტი თაკოსთან ერთად გაგრძელდება და ძალიან ყველაზე ორიგინალური საჩუქარია მე მინდა. ხო არა, ვეცადე რომ რაღაცა ისეთი მინდოდა. დაამშვენებს ჩვენს არდაიდარდო სტუდიას. ხო, მე ყო არასდროს არ ვიღლები ამით და რა თქმა უნდა, ეს არის ესე რომ ჩემმა შემოქმედებამ აიცა. ელენეს დიდი მადლობა. ფეხი და ეს სიმბოლურად რაღაცა ესე სტიკერით და ასე შემდეგ რაღაც მე ვერ ვერყვები ახლა მხატვრობა თუ აპლიკაცია. მე ელენე უნიჭიერ ეს გოგონა მე მინდა მოვიკითხო გარდა იმისა რომ ულამაზესია, უსაყვარლესია და ძალიან მიყვარს. და ზურა უნდა მოვიკითხო. ზურა ციციშვილი. მოკლედ ცირას მთელ ოჯახს მოვიკითხავ დიდი სიყვარული და ელენეს დიდი მადლობა ესეთი კარგი საჩუქრისთვის არდაიდარდოსგან და ჩემგან პირადად ჩემი გადაცემისგან. ამეხარდა რომ მოგეწონა. კი, კი, იმიტომ რომ ეს არის ყველაფერი ფაქტიურად და ყველაფერი ნათქვამია. იქნება სიმღერები და მოდის არდაიდარდოში, ხო? რომელიც ძალიან მიყვარს მე და რაღაცნაირად ჩემი იმდენად აი სახლი მგონია მართლა და რაღაცა ბევრი მებით დახუნზლული მივდივარ ხოლმე აქედან როგორც კი თქვენთან მოვალ პრემიერაზე ან ჩემი სიმღერა თქვენთან დაპრემიერდება კიდე ფიქრობ ხოლმე ნუ მომა სამომავლო გეგმებს ყოველთვის რაღაცა ისე ეხლა ანუ გზაში საცობი იქნება როცა ხოლმე ბევრი იდეა დაიბადება საცობია ორიოდე შენი გადაცემიდან ეხლა განსაკუთრებით ცირა და იცი რა მინდა აი 2020 წელსზე მოკლედ რომ შევაჯამოთ ნუ კოვიდი ეს სოფლიო პანდემია პრობლემა გასაგებია, მაგრამ ამ ყველაფერთან ერთად ბევრი სიმღერა შეიქმნა. ჩაიწერა, რომელიც შენი სტუდიიდან მომზადდა ჩვენთან და მე მინდა მაინც აი შენი პროფესიიდან გამომდინარე რომ შევაჯამოთ 2020 წელი. იცი რა არის, მე ფიქრობ ხელოვან ადამიანებს, რა თქმა უნდა, სამსახურის გარეშე ძალიან ბევრი დისკომფორტი შეგვექმნა, თქვათ 20-20-ში, მაგრამ ამ წელმა კონკრეტულად ჩემთვის და შემოქმედ ადამიანებს, ვისაც შემოქმედებითი პროცესი მაინც შეეძლო, რომ გაეგრძელებინა. ასეთმა ადამიანებმა მე ვფიქრობ გამოიყენეს ვინც ქმნის ხო გამოიყენეს ეს წელი იმისთვის რომ იმდენად დახუნზლული იყო ემოციებით კარგითაც და ცუდითაც რომ მე ვფიქრობ რომ უნდა ეს ყველაფერი გარდაგვექმნა და გამოგვესახა ჩვენ შემოქმედებაში ჩემთვის ასეთი იყო რა თქმა უნდა თავისი ცუდი თავის კარგი მხარეებით მაგრამ ჩემთვის იყო ის წელი რომელმაც ჩემ შემოქმედებაზე სხვანაირად დამაფიქრა იმ სულიერ საწყისებზე სხვანაირად დამაფიქრა, ჩემს ოჯახზე სხვანაირად დამაფიქრა. მე ფიქრობ შემანამდე სხვანაირად ფიქრობ, განსხვავებული. არა, მაინც უფრო ალბათ იყო. თუმცა ალბათ კიდე უფრო მეტად დაგეხმარა ხო? იყო რაღაცა ისეთი მომენტები, როცა მაგალითად მე რამოდენიმე ჯერ მომიწია ფეხით ჩავედი სტუდიაში იმის გამო, რომ მინდოდა რაღაცა იმ მომაწვა და მინდოდა რომ გამეკეთებინა ხო გახსოვს ეს რომ შეიზღუდა ტრანსპორტი, ფეხით ჩავედი სტუდიაში და მთელი ღამე იქ ვიჯექიდა მუშაობდი, იმიტომ რომ რაღაცა ისეთი მესტუმრა, შინაგანი განწყობა, რომელიც კარგად გამოვსახე და ამას მივეცი სხვა სახე. რა თქმა უნდა, ხა ადამიანებს ყველა ვერ მეგობრობს, თქვათ, მუზასთან და ასე შემდეგ და სხვანაირად გადააგდა მესმის ეს აგრესიებიც, რაც გარშემო დაგროვდა. ბუნებრივია, რომ ძალიან ბევრი შეზღუდვები იწვევს ადამიანების ძალიან ბევრი ცუდი და უარყოფითი ენერგიის დაგროვება. მაგრამ ჩემთვის პირადად თუ ლაპარაკობთ ამაზე, ჩემთვის იყო ის წელი, რომელმაც ბევრი რამე მასწავლა, ბევრ რამეზე დამაფიქრა, ბევრი შემაქმნევინა და მიუხედავად ბევრი სირთულეების ვმუშაობდი მართლა, ნუ რაღაცა შეზღუდვები მეც შემეხო, რა თქმა უნდა, მაგრამ მთელი წელი მაინც ხო, მაგრამ იმდენად კომფორტული, იმდენად ლამაზად გაფორმებული სტუდია გა ყველაფერთან ერთად, რომ კიდევ უფრო გავაფორმე კოვიდის მერე. ხო, არა, ხო ნახე, მე ხა მოსწავი ყავი და ის მართლა ის
ისეთი გარემოა, რომ აი ფიქრობ ზოგჯერ რომ მოვდივარ იქნება და მე შემომეწერო სიმღერა. სრულიად შესაძლებელია. Ну, ეს ხუბრობით, რა თქმა უნდა, არა, ნამდვილად არა. შემოწირა. სიამოვნებით დაგითმობ მთელ ჩემს რესურსებს. უბრალოდ იმდენად კომფორტულია, რომ ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს უხარია და მთელი სული და გულით მოდი შენთან. კი. და ყოველთვის მინდოდა ხო არის რაღაცა აი რომ იყებ რა რაღაც საქმიანობას და წარმოგიდგენია როგორ იქნება. ეხლას ბევრი ის პარამე წარმომიდგენია, რა თქმა უნდა, ამ გადმოსახედიდან, მაგრამ სულ მინდოდა რომ მქონოდა რაღაცა ისეთი როგორ გითხრა ნიჭიერი ადამიანების თავშესაყარი, რომელიც აი რაღაცა ისეთ ბილად კვილა ჩავჯდებოდით ერთად და ვისაუბრებდით ჩვენთვის საინტერესო თემებზე, მუსიკასთან ერთად. აი უკვე ცირა სტუდია. ის ისეთი მოდელი შევქმენი ჩემს ცხოვრებაში და ზოგადად ხო იცი თუ კარგზე ფიქრობ და თუ ამისკენ მიდიხარ. თან დიზაინი ელესე კუთვნის ხო? რაღაცა გარკვეული ხო? კი, ბევრი გადამწყვეტი ისეთი მომენტები არის რომ ელენესე კუთვნის, მაგრამ ელენეს ნახატები თქვა პრინციპში გაფორმებული. ძალიან ლამაზი სტუდია, კი. ის ჩვენი სულიერების კუთხე. ძალიან მაგარი სტუდია გქონს, ძალიან მაგარი და დამეთანხმებიან ყველა ის ხელოვანი ადამიანი, ვინც მოდის შენ და მაგარი ალბათ იმ თვალსაზრისით რომ რა ვიცი ხო ყოველ შემთხვევაში შემოქმედებითი გარემოა არის ძალიან დადებითი განწყობა და ძალიან კარგი ადამიანები სტუმრობენ. აი ამითი არის ალბათ. კი, ნამდვილად და მე მინდა ახლა გავაჟღერო ჩვენს ეთერში შენი სოლო სიმღერა. კი, სევდიანია, მაგრამ ეხლა რატო მინდა იცი? კი, რატო მინდა იცი გავაჟღერო ჩვენს ეთერში, სანამ გავაჟღერებ, ჩვენ ესე იგი გვინდა რომ პირობა დადო რომ 2021 წელს იქნება. კი, აუცილებლად. ეხლა შენი შესრულებით, შენი საავტორო სიმღერა. აუცილებლად. აი, რამდენი წლის წინ დავაპრემიერეთ ეს სიმღერა, მოდი რომ გავიხსენოთ. და მას შემდეგ რამდენი წელი გავიდა? 7 წელი გავა, ძალიან მალე, რაც ეს სიმღერა დავა პრემიერეთ და იმის შემდეგ 27 პირობა დავდა რომ ჩავწერდი. Facebook-ის საშუალებითაც დებ პირობას, მაგრამ არა. მაგრამ უყურე რა ხდება? მე ხო ძალიან ისეთი ადამიანი ვარ, თხოვნას ვერ, ანუ უარის თქმა ამ ბოლო დროს კიდე ვიწღე, მაგრამ მაინც მიჭირს. უნდა ვაღიარო რომ მაინც მიჭირს. იყო მომენტები, როცა რაღაცას გავაკეთებდი და ვფიქრობდი, რომ მე ჩამეწერა, მაგრამ როგორც კი მთხოვდნენ ხოლმე ეგრევე, ну, а, ჩემთვის სხვას დავწერ, ხო, აი ესეთი მომენტი იყო და ეხლა ჩემ თავს დავი. ანუ გაქვს უკვე ჩაფიქრებული, არის უკვე გადადებული სიმღერა, კი. არა, არის უკვე იდეაც არის, მონახაზიც არის და კარგი, არ ვთქვათ. არ თქვათ, რომ სხვა არ მოინდომო სიმღერის შესრულება. არა, გავიზარდე, აღარ ავიცი. ესე იგი, პირდები, რომ მომავალ წელს იქნება შენი საავტორო სიმღერა შენივე შესრულებით. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. Всё, პირობა, всё. რუსული სიტყვა, ხო? აა, პირობა დადებულია, ახლა მოვისმინოთ ცირა საავტორო სიმღერა, რომელიც ძალიან მიყვარს მე, სიმღერა არ დაგივიწყებ. მოკლედ, შევაჯამეთ ასე თუ ისე 2020 წელი წინა ჩართვაში და ახლა მე მინდა ეს ჩართვა დავუთმოთ აი ახალ წელს და იმ ტრადიციებს, რომელიც გაქვთ ალბათ. არის თუ არა ჯერ შენთვის ასეთ გამორჩეულად საყვარელი დღესასწაული ახალი წელი? ნამდვილად ძალიან გამორჩეულია და ესეთია სიკეთით და სიყვარულით სავსე. დაგჯერა რომ ახალი წლის ღამეს რას ჩაიფიქრებ აგისრულებაო? იცი რატომ ჯერა თაკო გეტყვი ადამიანები ამ ღამეს ალბათ თავისში ყველაფერს საუკეთესოს და რაღაცა კარგს გამოიმუშავებენ და უშვებენ ხო ანუ როგორც უნდა იყოს სამყარო ყოველ დღე ესე ვფიქრობ ახალ წელს ასმაგად და ხო 1000 მაგად ყველა ადამიანი კარგზე ფიქრობს დილობს რომ რაღაცა ნეგატიური აზრები და ფიქრები და ასე შემდეგ მოიცილოს და ეს გარშემო მართლა ესეთი სიკრება. ამიტომ ვამბობდი, ბუნებაში რასაც გაცემ, ის გვიბრუნდება, ხო, ის გვიბრუნდება და ის განწყობა, ის პოზიტივი, ის ამაღლებული განწყობა ზუსტად აქედან მოდის, რომ ყველა ვცდილობთ, რომ ვიყოთ ძალიან მხიარულები, ბედნიერები და პრინციპში როგორი მთელი წელი გვინდა რომ ვიყოთ, გონია რომ ამ ერთ დღეს თუ ვიქნებით, ესე გაგრძელდება. Ну, ამას რა ჯობია? კარგია. ჩემთვისაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია და კარგად გრძნობ თავს, როგორც სუფთა ჰაერზე რომ გადიხარ, გარეთ და კარგად ხარ, ანალოგიური შეგრძნება მაქვს. რა შეეხება თვითონ ამ დღეს, ჩემი ოჯახისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყოველ წელს
ჩვენ ოჯახი ხვდებით ერთად, ოთხნი. აუ, კარგია მე. მე ზურა, ელენე და გაბი. გაბი მინდა მოვიკითხო. იმედია ხმაზე მცნობს. კი, კი. გაბი, რომელიც რამოდენიმეჯერ შენ რომ აღარ მოხვედი, უფრო სწორად ვიცოდით რომ დაკავებულიყავი, გაბი იყო ჩვენი მეკვლე. მეკვლე. ასე რომ სუერთგული ადამიანები ყავს ჩვენ. მეკვლე. არა, გაბიზე ერთგული, მე ფიქრობ გაბი ბევრ ადამიანზე ერთგულიც კი არის. კი, ამიტომ მოვიხსენიებ ახლა ხო, ნუ აი როგორია რადეშ ვიმარ და ლაპარაკობ გაბიზე. მე ძალიან მინდა გაბისნაირი, აი ძალიან ვოცნებ. მე მგონია რომ ყველაზე კეთილი ლაბრადორია საერთოდ სამყაროში და ნუ არა, ნუ აი ესე ოჯახურად და ძალიან ესე ტრადიცია გვაქვს, შარშან ზურა არ ყავდა, ზურას გადაღება ქონდა და წელს ისევ ერთად შევწევით. წელს ერთად იქნებით. კარგი, ახლა სახალხო სუფრაზეც ვისაუბრო და ნაძვის ხეზე. სახალხო სუფრა და ნაძვისხე, ნუ პრინციპში შეიძლება ახლა აი როდიდან იწყებ, მოდი ასე ვთქვათ, ფუსფუს ახალი წლისთვის, აი ბევრისგან გამიგია რომ დეკემბერი იწყება თუ არა, უკვე ფიქრობენ იმაზე თუ რა უნდა კონდეთ სახალხო სუფრაზე, ნაძვისხეს როდის მორთავენ და ასე შემდეგ. მსგავსი დამოკიდებულება თუ გაქვს? მიუხედავად იმის რომ ძალიან ბევრი ადამიანი არ მიჯერებს ხოლმე, შენც კი იცი ისე რომ მე ხერხება რაღაცები თუ კი ამის დრო და საშუალება არის. ახალწელს მითუმეტეს ნამდვილად მეც ვამზადებ ხოლმე ყველაფერს აბსოლუტურად. Ну, რაღაცა შეიძლება ეხა მზა რაღაცით ვისარგებლო, მაგრამ ძირითადად ჩემთვის ეს მზადების პროცესი, ეს რაღაცა ფუსფუსი უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ის რა როგორ გამზადებ თუ როგორი გემრიელი გამოგივა. Ну, ძალიან მიყვარს. მიყვარს ის, რაც ელენე ნუ ნელელა წამოიზარდა და რაღაც ძალიან მეხმარება და ნუ პრინციპში ესე ვინაწილებ საქმეს. და ყველანი ასე თუ ისე პატარ-პატარა ჩართულები ვართ ყველა. ვინაწილეობას იღებს სახალხო სუფრაზე. ნაძვისხე დავდგით უკვე, ნაძვისხის აწყობაც ძალიან ისეთია და წელს გამახსენდა რომ სულ მინდა რომ დიდი ნაძვისხე, სულ მინდა და წელს უბრალოდ ახლა აი აქედან გამომდინარე ამ სიტუაციებიდან აღარ მოვინდომე ბოლომდე ეთყობა და გადართული ვიყავი სხვა თემებზე, სტუდიაში მინდა. ხო, სტუდიაში მინდა და მე კითხა. ხო, მომავალ წელს რაღაცა ესეთი ჯადოსნური ნაძვისხე, გრანდიოზული და ლამაზი ნაძვისხე. ხო, მაქვს ახლა, რა თქმა უნდა, მაქვს რაღაცა. და სათამაშოები შენი სიმღერების სახელწოდებით რო იყოს. ხო, აი რაღაცა ორიგინალური, ხო, აი რა კარგია შენი იდეა, გამომიყენებ. ძალიან კარგი. არა, მართლა საინტერესო იქნება. აი ყველა დარვამბობ, რომ ჩემ სტუდიაში ისეთი ხალხი მოდის, ვისგანაც ძალიან ბევრამეს. ხო, არა, კრეატიული შემოქმედებითი ბუნების ადამიანები. Ну, აი როგორ შეიძლება, რომ იყო უბედური, როცა ადამიანს ბევრი რაღაც შეგიძლია, რომ ისწავლო, ბევრი შეგიძლია, რომ გაცვალო, ბევრი შეგიძლია, რომ გასცე და მიიღო და ნუ ახლა ეს როცა გინდა, ამაზე ფიქრობდა, როცა რაღაცა არ გინდა, მაგ შემთხვევაში ახლა რაც გინდა, მოხდეს, გინდა ქვეყანა და ინგლისის გარანა. შენი განწყობებია თავი. ხო, მართლა საინტერესო იქნება და ესე იგი მომავალ წელს იქნება ეგეთი ნაძვისხე შენ. აუცილებლად. ხო, კარგი იდეა არის სათამაშოები სიმღერის სახელწოდების მიხედვით. სულ ფიქრობდი რა მაკლდა და კარგი, ახლა მითხარი, ხარის წელი მოდის. მე ვიცი რომ შენ გჯერა ზოდიაქოების აღმოსავლური კალენდრის მიხედვით, ანუ ხარის წელი მოდის, ეს იყო კრისის წელი, ანუ თაგვის წელი. ასტროლოგიური პროგნოზს ვერ გავაკე. ვიცი, მაგრამ ვიცი რომ გჯერა, ერკვევი და ეცნობი ასე თუ ისე ინფორმაციებს და გაინტერესებს ხოლმე და თუ ითვალისწინებ აი იმ გარკვეულ რჩევებს, ხო წელია რომ უნდა გქონდეს რაღაცა ყულაბა, იგივე ახალი წლის სუფრაზე, რაღაცა კერძებზეც არის ხოლმე იქ საუბარი, რა ფერის ტანსაცმელი უნდა გეცვას და რა არ უნდა გეცვას, აი ეს ყველაფერი. Ну, амас ყველაფერს რო გითხრა ახლა რო ამით სახელმძღვანელო მაგ და დიდით გავხსნა დღეს რა უნდა ჩა არა რა თქმა უნდა არა აი ახალ წელზე მაგ უბრალოდ ის ხო აი კომპეტენტური ადამიანები თუ არიან და თუ მჯერა და ну რა თქმა უნდა გჯერა შედეგით ხო თუ იმ ადამიანს შედეგები აქვს თავის ანგარიშზე უწევ რა თქმა უნდა ანგარიშს და მე თვითონაც ვეკითხები 21 რიცხვშიც ახლა ახალი ერა რო შემოვიდა ძალიან ისე მეგობრებთან ერთად სხვათა ის მეგობრებთან ერთად არ შეხვედრილა, ანუ ესეთი ჩემნაირად დაინტერესებულ პირებთან მქონდა კონსულტაცია და ასე შევხვდით 21 რიცხვსაც. რა თქმა უნდა, ვითვალისწინებ, მაგრამ არა ისე, რომ რაღაცა ის იყოს მთავარი. ახალი წლის ღამესო, ანუ ზუსტად როცა დგება, ანუ აღმოსავლური კალენდრის მიხედვით ხარის წელი, წითელი ფერი არ შეიძლება. მე ისე მიყვარს წითელი, ვაპირებ წითელი მეც. რამოდენიმე აზრი იყო და მე უკვე დავიბენი. ხო, აი რაღაცა წითელი ფერი არა, წითელი შესაძლებელია, ალბათ ამასაც ცოდნა უნდა. Ну, в любом случае, კი ბატონო,
ну ну гава нацენებ ხარ ეს ხარი თუ კი ყურა სათამაშო ხარი თუ ჯერ არ შემიძენია და მაგრამ აპირებ ხო ეხლა ის ხარი ჩემთვის ყველაფერი ხდება 30 31 რიცხვი კარგი არა 29-ში შევთანხმდით არ დაიდარდო შეშეხვეთ რას ანუ ხვალდაზე ხვალიდან ჩაკარგული ვარ დიასახლისო რამბებში ხო არა ხშირად არის ხოლმე ესეთი მომენტი რომ რაღაცა საახალწლო საკონცერტო მზადა ან პროგრამების მზადებაში ხან სატელევიზიო ხან ხო რაღაცა ისეთი საქალაქო ღონისძიებისთვის ბევრჯერ ყოფილა ისე რომ გული მწყდებოდა ხოლმე რომ რაღაცას ვერ ვაკეთებდი და წელს მაგ საშუალება რომ შვენივრად ესე გემრიელად ოჯახისთვის რაღაცა გავაკეთო და ნამდვილად ხვალიდან ვიწყებ ხარსაც ვიყიდი ასტროლოგიურ პროგნოზებსაც უფრო ისე გავეცნობი რომ რა მომათავსო მაგიდაზე. ხო, სხვათა შორის ეხა ეს 2020 წელი რომ დადგა, ნუ აი ეს რაც იყო რომ სანთელი უნდა ანთო და ეს ყველაფერი ეს რიტუალი ჩაატარე, ანუ მე ცალკეც ჩავატარე, კი, რა თქმა უნდა, ეხა რაც იყო რომ რაღაცა 2023-იანი უნდა დადო, სიმართლე რომ გითხრა, ეხა ამას ძალიან ისეთ მნიშვნელობას შეიძლება არ ვანიჭებ, მაგრამ თუ კი მეუბნებიან რომ გააკეთე, კარგია, რატომაც არა გავაკეთე. მოხვდი დაბადების დღეზე, ეს რაღაცა ისეთი რიცხვი რა იყო, მანანა თოდაძის დაბადების დღე იყო. ამ დღეს რაღაცა საუკუნეში ერთ-ერთი ის იყო 20-20-20, აი ესე რო ემთხვევა. 20-02 ხო რაღაცა და იქ ყველამ ავანთეთ ეს სანთლები და რაღაცა ისეთ ლამაზი იყო, რატომაც არა ეხლა თუ კი აქ რაღაცა ისეთი იდუმალი და რაღაცა ისეთი არ არის, რატომაც არა. ესენი ყველაფერი გაკეთებული მაქვს. ხო და ეხლა არ ვიცი, ხარს ვიყიდი. ხარ გავაკეთო. იქნება აუცილებლად ესე იგი. ეხლა ბედობას რა შეეხება? ჯერა თუ არა ბედობის ზოგადადაც ბედობის ჯეროდა. ხო. კი, ძალიან ჯეროდა და მე მივხვდი ესეთ რაღაცას, რომ აი თქვა ბედობაზე თუ რაღაცა მეწინებოდა, იმდენად დაპროგრამებული მქონდა, რომ წელს ყველაფერი უნდა მეწინოს, რომ რაღაცნაირად მე თვითონ ვაპროგრამებდი ჩემ თავს. ეხლა თუ რამე თქვა, ნუ ხო არის ცხოვრებაში, თუ რაღაცა ისეთი ხდება, ვამბობ ხოლმე, რომ არა, რა, მე რა, მე როგორც მინდა, ანუ როგორ გითხრა, ჩემი ემოციების მართვა ეხა ალბათ ასაკმა მოიტანა, გაცილებით შემიძლია ვიდრე რაღაცაზე პასუხისმგებლობის გადატანა. ამიტომ კი მჯერა რაღაცა მომენტში, მჯერა არა, უბრალოდ შეიძლება ესე ცნობის მოყარეობის და გამოვაკეთებ, მაგრამ დიდ მნიშვნელობასაც ისე რომ მემაჯობოს, ანუ ამ ხელა მნიშვნელობას არ ვანიჭებ. მეკლევინ არის ხოლმე თქვენთან ოჯახში? რამდენი წელი იყავი შენ ჩემი მეკლე? მე პირველი 2 წელი, 2016, 2017, არა, 17-18. ხო, 2 წელი იყავი. შემდეგ იყო მოდიოდა ძაღლის წელი. ყვითელი ძაღლისტელი იყო და ყვითელი ძაღლი მყავდა სახლში და სია მქონდა თან ახლობლების, რომ მეკვლეთ იყო დაპატიჟებული ნახევარ თბილისს და ფოთიშორის ამბობენ, რომ მართლაც კარგია, როცა ძაღლი არის მეკვლე. მით უმეტეს ახლა გაბიწლებია ზურაი ხო ჩვენი მეკვლე. Ну, რო გითხრა ეხა რო ესე კონკრეტულად, თუმცა ძალიან ბევრი მადლობა და ბევრი სიკეთე მოიტანა იმ წლებმა, როცა შენ იყავი ჩემი მეკვლე. ხო, ხო, არ მაქვს მე ეს რო აი კონკრეტულად ესე. წელს მოვალ ბედობას მე საღამოს გვიან. პირველში არ გელოდო. არა, ორში მოვალ. კარგი. კარგი. იქიდან წამოვა. ა, თან რო დამებედო. იქიდან წამოვა. თან რო დამებედო. მე მინდა ესე იგი ზურას მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი, ელენეს მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი და მე მინდა რომ ახლა ჩვენი ეთერის მეშობით არ დაიდარდოს მსმენელს, ვისაც უყვარ შენი შემოქმედება, ვისაც უყვარ შენი სიმღერები, მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი და შემდეგ ვისაუბროთ იმ სიმღერაზე, რომელსაც დავაპრემიერებთ. რომელსაც უნიჭიერი ბავშვი წარმოადგენს, უკვე ბავშვი აღარაა, ხო? მე გავაერთიანებ ამ ყველაფერს და მოუყვები მარტყორეთ ისტორიასაც. მოგილოცავთ ყველას 2021 წელს და ღმერთმა იმის ძალა მოგცეს ყოველთვის, რომ შევხვდეთ მხნეთ ყველანაირ სიტუაციას. Ну, ეხა დღეს რაც ხდება, ამას ნამდვილად ვერასდროს ვერავინ ვერ წარმოიდგენდა და თურმე ესეც შეგვიძლია რომ გადავიაროთ, თურმე ესეც შეგვიძლია რომ ღირსეულად გავიაროთ და ამდენი რესურსები თუ გვაქვს ადამიანებს, რა გვაშინებს და რაზე ვბოროტდებით. ამიტომ ვუსურვოთ ერთმანეთს სიყვარულის სიკეთე, გავიღიმოთ და მივცეთ ერთმანეთს რაც შეიძლება კარგი ემოციები, მივცეთ ერთმანეთს ხვალინდელის იმედი იმის, რომ ადამიანები ერთმანეთის გვერდით ვართ და არა ერთმანეთის წინააღმდეგ. ასე რომ გილოცავთ გულით და სულით.
გილოცავ თაკო, ვულოცავ ჩემ პატია. ძალიან საყვარელ რატიკოს ვულოცავ, შენს ლიზიკოს ვულოცავ, ყველას ოჯახს ვულოცავ და ღმერთმა მადლობა. იმდენად დაგვაფიქრა ჩვენს ოჯახებზე, რომ გასულ წელს კი, ძალიან წელს პრინციპში კი. მივხვდით, რომ ყველაზე ძლიერები ვართ და ყველა ფრის გამკეთებელი ვართ მათი ამ ოჯახის სიძლიერისთვის. კი. იმ სიმღერას რაც შეეხება, ესე სიმბოლურად ეხლა ნამდვილად არ ვაპირებდით ეს პრემიერას და ასე შემდეგ, მაგრამ საყვარელი და უნიჭიერესი ალექსანდრე ზაზარაშვილი, მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ადამიანი არის შენი აღმოჩენა. Ара, чем я агмочена, ара, მაგრამ. Ну, чемთვის? Хо. Ар дайдардостთვის. Убралот ис история ეხა, რომ დამპატიჟე, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ვიფიქრე, საახალწლო. ხელცარიელი ეხა სოლო სიმღერით ვერ მოდიოდი და. Ара, მასეც არისო. Убралот ეხა გეტყვი რას. მე და ალექსანდრე როცა ვიყავით ჩვენთან, ჯერ კიდევ მონაწილეობდა უკრაინის ვოისში, არ იმარჯვა კიდე. Хо, არისო ჯერ ეს დამთავრებული ეს კონკურსი და ძალიან გულშემატკივრობდით, ვუსურვეთ მთელი რაღაცა ემოციების ზღვა და ვუთხარი ხო, ნუ მოწმხარ შენ რო ეს ეთერში მოხდა ეს, რომ შენ რო გაიმარჯვებ, მე აუცილებლად დაგიწერ სიმღერას მეთქი და ნუ ბავშვმა რა თქმა უნდა გაიმარჯვა და მეც შევუსრულე პირობა. და სხვათა შორის ჩვენ ამ სიმღერის დაპრემიერებას ვაპირებდით, როცა ეს სიმღერა გამოვიდა, რატომღაც შემდეგ მივივიწყეთ, ალექსანდრეც არ არის საქართველოს და სწორედ ამიტომაც გადაიწია ამ თემამ, თორე ეს სიმღერა გამოჩნდა თვეების წინ, ხო მასია? კი, ეს სიმღერა დაიწერა პირველი პანდემიის სტალვის დროს, როცა каранტინი იყო საქართველოსშიც და каранტინი იყო ამერიკაშიც და ესე დისტანციურად ჩავწერეთ და დღეს სიმბოლურად მოვიტანე, იცი რისთვის, რომ ადამიანები როცა პირობას ვამბობთ, უნდა შევასრულოთ. როცა რაღაცა კარგს ვაკეთებთ, ამისთვის საჩუქარი გველოდება და ეს ყველაფერი რაღაცა საახალწლო მგონია. მიუხედავად იმის, რომ სიმღერა თვითონ აი გასული წლის შემაჯამებელიც არის და ეს კოდიც დევს და სიტყვებია ისეთი, რომელიც ალბათ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. შენ არ ახარ მარტო, ეს სიმღერა მე მიყვარხარ. Да შენ უნდა გქონდეს იმის განცდა, რომ მე მიყვარხარ. Და სიმბოლური იყო ეს ყველაფერი, თორე ნამდვილად ეხა პრემიერას ალექსანდრეს გარეშე რაღაცა ესე არ დავაპირებდი, რა თქმა უნდა. მოვიკითხავ დიდი სიყვარულით და ჩვენი ეთერით ალექსანდრე იმისთვის, რომ ეს სიმღერა ესე დისტანციურად იმდან კლიპიც გადაიღო და პრემიერდა ტელეპრემიერაც იყო. კი, ძალიან ლამაზი ვიდეო იყო. ასახავს დღევანდელობას. კი, დღევანდელ ცხოვრებას, დღევანდელობას და ამ სიმღერით კიდევ ერთხელ ფაქტიურად მოუწოდებ ხალხს ის, რომ უყვარდეთ ერთმანეთს და რა თქმა უნდა, ბევრი სიკეთე აკეთო, ხო მასია. და მართლა ძალიან ბევრს ნიშნავს სიტყვები შენ არ ახარ მარტო. როცა გაგრძნობინებენ ამას, ეს ალბათ ყველაზე დიდი ბედნიერებაა და უფრო მეტი იმედი გეძლევა ცხოვრებაში და გაქვს საერთოდ რომ სიკეთე აკეთო. იმ დღეს რამოდენიმე დღის უკან ალექსანდრემ ჩამირდო ის, რომ დედოფალი ელიზაბეთის გამოსახულებით იყო ის, რომ წლის ფრაზად აღიარეს შენ არ ხარ მარტო. ანუ რაღაცა სოფლიო მესიჯს ვგრძნობდი ეთყობა რაღაცნაირად და ესე კი არა, შენ გრძნობ ხოლმე წინასწარ რაღაცები ჭირდება. ანუ წლის ფრაზა არის მესიჯია წლის, შენ არ ახარ მარტო. ესეც ალბათ ნუ ფსიქოლოგების ნაზროვნებია, ადამიანებს ისე გჭირდება ერთმანეთი, როგორც არასდროს. ეხლა დღეს და აქ და ხვალ და ყველაზე ჭკვიანი კომპოზიტორი ხარ, ყველაზე ნიჭიერი და მე ყოველთვის მაოცებ სისტემა, რომ როგორ შეიძლება ადამიანმა დაწეროს აი ეს გავცილა მას სიმღერები, დაწეროს პლუს ტექსტი, გააკეთოს არანჟირება, ჩაწეროს ვოკალი, შემდეგ დააბალანსოს, დაამასტერინგოს და ეს ყველაფერი ცირაბზიშვილი ერთად. მოვიდეს და ამ ყველაფერზე ილაპარაკე. არა, მართლა უდიდესი ნიჭით ხარ დაჯილდოვებული და ძალიან მიყვარხარ. ძალიან მიყვარხარ და მე მინდა ყველაფერი საუკეთესო გისურვო შენს ლამაზ ოჯახთან ერთად 2021 წელს. მიყვარხარ და გავაჟღეროთ სიმღერა და ხშირად უთხრათ ერთმანეთს ხალხო, შენ არ ახარ მარტო, ხო? მეც მიყვარხარ ძალიან, გიორგის მიულოცავ, დიდი მადლობა თქვენს Tel Holdings, მაგრამ განსაკუთრებით შენ, განსაკუთრებით გიორგის და ეს ორი ადამიანი ჩემთვის ხართ, ყოველას მოვიკითხავ აბსოლუტურად, ყოველასგან სიყვარული სითბო მოდის ჩემს მიმართ და ნამდვილად მადლობას მოხდი,
მაგრამ შენ და გიორგი ხართ ჩემთვის არ დაიდარდო, ჩემთვის ის FM სიხშირე. ის FM სიხშირე, რომელიც ნამდვილად ჩემ შემოქმედებას ესე რაღაცა ხალხთან ძალიან დიდი წვლილი აქვს და ამისთვისაც მადლობა. მოყვარხარ ძალიან.